ვიდეო გამოვიდა, ეს იყო ფონის დასაენებლად, ხო ბაბი? Да, ეს გულის კოლში გვაქვს. Ну, ახტერი დაგონი გაიგებთ რა ვიდეოს ვიღებთ, ეს არის ფრიჯიტების. ეს არის ესეთი კოლში, ორი სპეში გვაქვს. ესეთი ლობიო ბავი აჩანს. ეს. შემდეგი ესეთი კრობი კრობი ტივიცისა, გონი ვიდეოში. მარბუმე კიდე ესეთი დიმფლის, სიმპლური დიმფლი. შემდეგი ესეთი ის დიმფლივით. შემდეგი ესეთი ესე ძანადური გასაკეთებელია. შემდეგი ეს არის ბოლო. Да. Ха, მოკლედ, დღეს ქონდა ფრიჯიტების ვიდეო. დაკარგული ქონდა ეს ფრიჯიტები და ვერ პოულობდი და ამიტომ ჩვენ ვიპოვეთ, უბრალოდ მე ვიპოვე. Да, ზოგი ფრიჯეტი გავაკეთეთ. Да. ეხლა გეტყვით რომელი გავაკეთეთ. ესეც სიმპოლიტი ეს სკოლში ეს იმ სხვა ვიდეოში გაჩვენეს რა შეიძლება ეს გავაკეთეთ ეს ყველაფერი გავაკეთეთ ეს დღეშივე და აი ესეც ხო ეს ძალიან მაგარია აი ეს ყველაფერი აი ეს და ეს პატარა კაცუნა ერთ დღეში გავაკეთე მე. და ეს მაგაკეთა ეს, მაგრამ იცით ნახევარი მე გამიკეთებია. და ესენი ვიკეთეთ ადრე, დაბადების დღეზე. 23 მაისს. და თუ მოგეწონა ჩვენი ფრიჯიტების ვიდეო და ლაიკით გამოგიწერეთ. ერთ ეს გამოგვიწერეთ არხი და წკაფეც არის რელაქს. კარგად.